ქრისტე არ გამკვრეთით, სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი და საფლავების შინათა ცხოვრების მიმნიჭებელი. დღეს, ახალი სტილით 12 აპრილს, წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას და მოიხსენიებს ღირს იოანე კლემაქს, წმინდა წინასწარმეტყველს იოადის, წმინდა მოციქულებს სოსთენის, აპოლოსის, კეფას, კესარიოს და ეპაფროდიტეს, წმინდა დიდმოწამე პანტელეიმონის დედას, წმინდა ევბულას, ღირს იოანე მდუმარეს და ღირს ზოსიმე სირაკუზელს. ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომა უდიდესი მოვლენაა კაცობრიობის ისტორიაში. აღდგომა არის დღესასწაული დღესასწაულთა და ზეიმთა ზეიმი. იგი იმდენად აღმატებულია ყველა თუნდაც საუფლო დღესასწაულზე, რამდენადაც მზე აღემატება ვარსკვლავებს, ამბობდა წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი. აღდგომა უდიდესი საიდუმლოა, რომლის ჭეშმარიტ სიღრმეს ვერასოდეს შეიცნობს ადამიანის გონება. ეს არის საიდუმლო ჩვენი გადარჩენისა. მთელი სამყარო უდიდესი სიხარულით ეგებება მაცხოვრის აღდგომას. ეგებება მას როგორც სული წმინდის ზეიმს, როგორც სიკვდილზე სიცოცხლის გამარჯვების დღესასწაულს და კაცთა მოდგმის მარადიული სიცოცხლის დასაწყის. აღდგომასა და ბრწყინვალე შვიდეულში ტაძრებში აღსავლის კარი არ იკეტება. რადგან ყველამ უნდა იცოდეს, რომ სასუფეველი არასოდეს ისე ახლოს არაა ადამიანებთან, როგორც ამ დღეებში. ღია აღსავლის კარი სიმბოლური გამოხატვაა სასუფევლის კარის გაღებისა. უდიდესი მოღვაწის, ღირსი იოანე კლემაქსის წარმოშობაზე თითქმის არ შემონახულა ცნობები. არსებობს გადმოცემა, რომ იგი დაიბადა დაახლოებით 560 წელს და 16 წლისა მივიდა სინას მონასტერში. 4 წლის შემდეგ კი ბერად აღიკვეცა. სინას მთაზე მოღვაწე ბერმა ამბა სტრატეგიმ მას უწინასწარმეტყველა ეკლესიის მნათობი რომ გახდებოდა. სულიერი მოძღვრის გარდაცვალების შემდეგ იოანემ განდეგილური ცხოვრება აირჩია და უდაბნოში განმარტოვდა, სადაც 40 წელი გაატარა მდუმარებაში, ლოცვასა და მარხვაში. ერთხელ წმინდა იოანემ თავის მოწაფეს მოსეს ბოსტნისთვის მიწის მოტანა დაავალა. შუადღის სიცხით დაღლილი მორჩილი კლდის ძირას წამოწვა. ამ დროს ღირს იოანეს გამოეცხადა მამაკაცი და უთხრა, რომ მისი მოწაფე განსაცდელში იყო. წმინდანმა ლოცვა დაიწყო. დაბრუნებულმა მოსემ მოუყვა მოძღვარს, რომ როცა კლდის ძირას ისვენებდა, უცებ მოესმა მისი ხმა, რომელიც უხმობდა. მოსე გაიქცა. მოულოდნელად კლდეს ქვა მოსწყდა და იმ ადგილას დაენარცხა, სადაც მორჩილი იწვა. სიბრძნითა და სულიერი გამოცდილებით აღჭურვილი წმინდა იოანე ყველა მნახველ სიხარულით მოძღვრავდა. ერთხელ მას მრავალ სიტყვაობისთვის უსაყვედურეს და ამის გამო ერთი წლის განმავლობაში ხმა საერთოდ არ ამოუღია. საყვედურის გამო მთქმელები მიხვდნენ თავიანთ შეცდომას და ღირს მამას შეევედრენ არ მოეკლო მათთვის სულისთვის სასარგებლო საუბარი. ღირს იოანე თავისი ღვაწლი რომ დაეფარა, ხშირად განმარტოვდებოდა ხოლმე გამოქვაბულში. მიუხედავად ამისა, მაინც ყველამ იცოდა წმინდა ბერის მოღვაწეობის ამბავი. 74 წლის ასაკში ღირსი მამა სინას სავანის იღუმენად აირჩიეს. სიცოცხლის ბოლოს მას უფლისგან სასწაულმოქმედებისა და წინასწარხედვის ნიჭი მიემადლა. რაითის მონასტრის იღუმენის, წმინდა იოანეს თხოვნით, წმინდა იოანემ დაწერა კიბე, სახელმძღვანელო სულიერი სრულყოფილების მისაღწევად. ნაწარმოების მიზანია ქრისტიანს ასწავლოს, რომ ცხოვრებისთვის აუცილებელია თავგანწირვა და მოღვაწეობა. უპირველესად საჭიროა ცოდვათაგან განწმენდა, ძველი ადამიანის ნაკლისა და ვნებების აღმოფხვა, შემდეგში კი ღვთის ხატის აღდგენა. თუმცა წიგნი მონაზვნებისთვის დაიწერა, მისი მეშვეობით ნებისმიერი ქრისტიანი სწავლობს ცხოვრების ეკლიანი გზის გავლას და უფალთან მიახლოებას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.